სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა დღეს არის ერთ-ერთი უდიდესი დღესასწაული მიძინება ყოვლადწმინდა ღვთისმშობლისა ეს არის 12-თაგან გამორჩეული დღესასწაული რომელიც ასახავს ღვთისმშობლის გადასვლას ამ ქვეყნიური ცხოვრებიდან მარადიულობაში და ამას ეკლესიამ სწორედ მიძინება დაარქვა, ვინაიდან ზუსტად ასახავს იმ მოქმედებას, რაც ხდება მაშინ, როცა ისეთი ადამიანი, როგორც ყოვლადწმინდა ქალწულია, გავა და ამ ქვეყნიდან და მარადიულობაში დაიმკვიდრებს სამყოფელს. საქართველოში ძალიან დიდ პატივს ემენ მიძინების დღესასწაულს გამორჩეულად და უამრავი ეკლესია მონასტერია სწორედ მიძინების სახელზე აგებული უმთავრესი ცენტრები ქართული სულიერებისა. ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის შესახებ ჩვენ სახარებიდან გვაქვს ცნობები, მაგრამ ეს ცნობები ძალიან მწირია და ის ცხოვრება, რომელიც მოგვიანებით არის ჩაწერილი და ამავე დროს ჰიმნოგრაფია, რომელიც დაწერილია მსახურებისთვის, ის არის გვიანდელი, მაგრამ პირველი წყაროები ღვთისმშობლის ცხოვრებისა გვხვდება სწორედ აპოკრიფულ ნაშრომებში და ეს არის აპოკრიფები, რომელიც სავარაუდოდ წარმოადგენენ სწორ ინფორმაციას ღვთისმშობელზე და ესეც დამკვიდრდა ეკლესიაში სწორედ ამ აპოკრიფების წყალობაზე უკანა შეიქმნა მისი ცხოვრების ისტორია და ასევე ჰიმნოგრაფია და ასევე იკონოგრაფია და ქართულ მხატვრობაში არის ფართოდ წარმოდგენილი ღვთისმშობლის ცხოვრების ის სცენები, რომლებიც სახარებაში არ მოხდა, ასევე ჰიმნოგრაფიაში, რომელიც დაწერილია მე-7 საუკუნეში იოანე დამასკელისა და კოსმა მაიუმელების მიერ. ულამაზესი თავისი ფორმით, შინაარსით, ალბათ ბერძნულად ბევრად უფრო ლამაზღად ჟღერს, თუმცა ქართული თარგმანით ძალიან ლამაზია. რაც შეეხება ღვთისმშობელს, საიდანაც პირველ წყარო ჩვენ ვიცით და რაც აპოკრიფს არ შეეხება, არამედ არის წმინდა წერილი, ეს არის სახარება, სადაც ღვთისმშობელი გვხვდება მაშინ, როცა ლაპარაკია ანას, ესე იგი, მიდგომაზე, დაორსულებაზე და დაფეხმძიმებაზე და ამავე დროს ღვთისმშობლის ხარების დრო, როცა ღვთისმშობელი, ესე იგი, წყაროსთან დგას და მას ეცხადება მთავარანგელოზი გაბრიელი და ეუბნება, რომ გიხარობდეთ მიმართლებობა მარიამ უფალი შენთანა და ასე შემდეგ და ის რომ შენგან იშვება ძეღმრთისა და შემდეგი სიტყვები, რაც ცნობილია სახარებაში, რაზეც ღვთისმშობლისგან იყო სწორედ აი პასუხი, თანხმობის პასუხი, რაც განასახიერებს სწორედ კაცობრიობის თანხმობას მაცხოვრის განკაცებას. ეს არის კონკრეტულად ღვთისმშობლის მოქმედება, მისი ღვაწლი, მისი წარმოუდგენელი მინდობა ღვთისადმი და სიწმინდის განცდა, მაგრამ მასთან ერთად კაცობრიობა არის მზად მაცხოვრის მისაღებად. ეს არის ეპოქა, როცა ყველაზე სასურველი პერიოდი იყო ქრისტეს ქადაგებისა, რომ გავრცელებული იყო მთელ მსოფლიოში. კლემენტი ალექსანდრიელი ამბობს, რომ ახალი აღთქმა სწორედ მაშინ იწყება, როცა ოქტავიანე ავგუსტმა შექმნა რომის იმპერია და ეს მოიცავდა მაშინდელ მთელ ცივილ სამყაროს, მსოფლიოს, რომელმაც შექმნა უმთავრესი ქალაქები რომის იმპერიისა, ეს არის
ხმელთაშუა ზღვის აკვატორია, რომელიც ესპანეთიდან დასავლეთით და აფრიკით და იტალიით და აქეთ აზიით მთავრდება, ვიდრე სპარსეთამდე და არაბეთის ნახევარკუნძულამდე, მოკლედ თითოეული მაშინდელი მსოფლიო რომის იმპერია ძალიან დიდ ტერიტორიას მოიცავდა და ეს იმპერია იყო ის, სადაც ადამიანს შეეძლო ერთ ენაზე საუბარი, კომუნიკაციის საშუალება ჰქონოდა და იყო გაყვანილი გზები, რომის გზები იყო უმთავრესი იმპერიის ესე იგი შენაძენი, რომლის საშუალებითაც ადამიანები ერთმანეთს უკავშირდებოდნენ და ეს საერთო კულტურა და ენა. ის ირგვლივაც ეს სამყარო ესე იგი ტრიალებდა და მართლაც აი ეს ეპოქა შეიქმნა ხელსაყრელი ერთის მხრივ ეს პოლიტიკური ნაწილი თქვათ ახალი აღთქმისა და მეორე უმთავრესი რომ იბადება ყოვლადწმინდა ქართული ღვთისმშობელი რომელსაც შეუძლია რომ იტვირთოს ამხელა სიდიდე განკაცებული ღმერთის ტვირთვა საკუთარ თავში ხო ეს ძალიან რთულია და ძალიან დიდი რამ არის, ალბათ ენით გამოუთქმელია და ბევრ შემთხვევაში ეს გაუგებარიც არის და რწმენით მისაღწევი და არა გონებით, რაციოთი და ლოგიკით დასაბუთებადი. ასე რომ ეს სამყარო იქმნება, რომელშიც ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი იბადება და რომელიც ეთანხმება მთავარანგელოს გაბრიელს ის, რაც მოსალოდნელია რომ მოხდეს მასზე და რომ აღსრულდეს მასზე და იქვე შემდეგ ელისაბედთან შეხვედრის შემდეგ მას იგი წარმოთქვავს საოცარ სიტყვებს საერთოდ სახარებაში ღვთისმშობლის სიტყვები ძალიან ცოტაა ხომ ერთი არის აი საუბარი გაბრიელთან შემდეგ აი ამ ელისაბედთან შეხვედრის დროს შემდეგ კანას გალილეას და მერე თითქმის აღარ გვხვდება ღვთისმშობელი როგორც მოლაპარაკე და რაიმეს მითქმელი ხო ის გვხვდება როგორც მონაწილე ყველაფერისა რაც ხდებოდა სახარებაში და მის თვალწინ ხდება ყველაფერი მაგრამ აი სიტყვა ნათქვამი ძალიან ცოტა არის და ესეც რაც თქვა ის არის საოცარი რამ ხო აი პატარა ქალწული მართა წინასწარმეტყველებას ამბობს და ამბობს რომ მთელი ნათესავი ეს კაცობრიობა მოვადრო და შემნატრიდეს მე და მართლაც წარმოუდგენელია პატარა გოგომ ესეთი რამე თქვას რომ ესე მთელი კაცობრიობა შემნატრიდეს აი მე ანუ შემნატრიდეს აი იმ საქმეს რომელიც აღსრულდება ჩემზე რომელიც თავარი დასაკვირველია მოქმედი იქნება თვითონ ყოვლადწმინდა ქალწული და შემდეგ მისი სიტყვებია როცა მაცხოვარი დაიკარგება 12 წლის ასაკში იერუსალიმის გზაზე და იქ პატარა საყვედური მაცხოვრისადმი რატომ მიგვატოვე და რატო არ შეგვატყობინე და შემდეგ კანას გალილეაში სადაც მართლაც მნიშვნელოვან სიტყვებს ამბობს ღვთისმშობელი რაც ყოველთვის უნდა გვახსოვდეს და რაღაც ჩაბეჭდილი უნდა გქონდეს თავში ესეთ რამე რომ კანას გალილეა ქორწილი სადაც მაცხოვარია მისული ჯერ მაცხოვარს არც ერთი სასწაული არ აქვს აღსრულებული და ხდება ისე რომ ღვინო გამოელებათ და მასპინძელი არის შერცხვენილი ვერაფერს ვერ აკეთებს რომ ესე იგი თავის სტუმრების წინაშე თავი არ მოიჭრას და აი ღვთისმშობელი აი აქ როგორც მზრუნველი ესეც სრულად ბანანური სიტუაცია ხო ადამიანს ქორწილი აქვს და რა შუაშია იქ ამის ზრუნვა და რაღაც მათ კიდევ მეორე მხრივ მაცხოვრიდან რაღაც ღვთაებრივი სასწაულების გამოვლენა ხო რაღაცა ღვინო აქვს არა აქვს ძალიან ნაკლებად საინტერესოა და ნაკლებად მასშტაბური და მსოფლიო მოვლენაა თუმცა ამ ნაწილში თუ კარგად შევხედავთ აბა დავინახავთ მაღლა მსოფლიო მოვლენას და ეს გამოიხატება იმაში რომ ღვთისმშობელი იწყებს ზრუნვას აი ესეთ მარტივ რაღაცა როგორც იტყვიან
საყოფა ცხოვრება ზრუნვაზე, ჟიტეისკი ხო რაღაცა აი ძალიან ისეთი არა რაღაცა რელიგიური და ამაღლებული და რაღაც ჩვეულებრივი ადამიანური მდგომარეობა, როცა ვიღაცას ცხენია, იმიტომ რომ ვერ გაითვალისწინა, ვერ გათვალა. და აი ღვთისმშობელი იწყებს ზრუნვას და ეუბნება მაცხოვარს, რომ გააკეთე რამე, რომ გამოვიყვანოთ ამ მდგომარეობიდან და მაცხოვარი ეუბნება, რომ ჯერ არ დადგა ჩემი ჟამი, ჯერ არ დამიწყია მსახურება, გესმის? გვახსოვს ხო 30 წელი მაცხოვარმა იცხოვრა ისე, რომ ჩუმად იყო არავინ არ იცოდა მისი თქვათ ღვთაებრივი ბუნების შესახებ, ასე შემდეგ და უნდა დაეწყო მას სწორედ მე როგორც ხედავთ იწყებს ხომ ის საზოგადოებრივ მსახურებას 30 წლის ასაკში და ეს წელი იმიტომ არის რომ ებრაულ სამყაროში ადამიანი სრულყოფილად სწორედ 30 წლის ასაკში ითვლებოდა და აი 30 წლის ასაკიდან დაიწყო მან გვახსოვს ხო მოინათლა წავიდა გამოგანცდის მთაზე, სადაც ბოროტძლია, შემდეგ ჩამოდის და იწყებს მთის ქადაგებას, ხო, უკადაგებს ცხრანეტარებას და ასთან დაკავშირებს ნეობრივ სწავლებას და შემდეგ ირჩევს მოწაფეებს და იწყებს აი სამწლიან მოღვაწეობას. და ეს არაფერი არ არის დაწყებული და ღვთისმშობელი ეუბნება, რომ რაღაცა მოიმოქმედე, აი ეს უხერხულობა ააცილე მასპინძელს. და მნიშვნელოვანი რამ, რომ მოდიან მომსახურეები, რომელსაც ღვთისმშობელი ეუბნება ესეც სიტყვებს. რასაც გეტყვით, ის გააკეთეთ. აი ეს დარჩა ბოლო სიტყვები ღვთისმშობლისა, რომ რასაც მაცხოვარი გეტყვით, ის გააკეთეთ. და აი დღეს ეს სულ ჩაგვესმის, ხო, რომ ღვთისმშობლის ეს სიტყვები, რომ აი მაცხოვრის სიტყვა, რასაც გეუბნება, ის გააკეთე და წყალი, რომელიც ჩვეულებრივი სტიქია, სადაც მილიონობით წელი წყლისგან შედება თელი ქმნილება, ის გადაიქცევა ღვინოდ. აი ღვინო, წყალი, ესეთი სახეებია, ხო? წყალი არის ეს ბუნებითი, რაც მოგეცა, ერთხელ შეიქმნა და არის და ღვინო არის ის, რასაც ადამიანი და ღმერთი ერთად აკეთებენ. ანუ მოყავს რაღაც კულტურა, ვაზი ადამიანს, რომელსაც ღმერთი რა საკვირველია გარემოს უკეთებს, კარგ პირობას, შემდეგ ამას წურავ და ეს სითხე, უბრალო სითხე, ჩვეულებრივი იქცევა სულ სხვა შინაარსის მქონე და თვითონაც შიგნით ისეთი ქიმიური პროცესები ხდება, რომ ის მდიდრდება და საოცარი რამე ხდება, ხომ? და შემდეგ უკვე მოგვიანებით ეს ღვინო სულთად მაცხოვრის სისხლის ესე იგი სახეთ იქცევა, რომ ამ ღვინოს სახით იღებს შენ მის სისხლს. ის ნივთიერება გახდება, რომელიც სათნო იყო ღმერთმა, რომ გამხდარიყო მისი სისხლი, ხომ? ჩვენ ღვინოს ვიღებთ ბუნებითად, მაგრამ თავისი შინაარსით ის არის სისხლი ქრისტესი, ჭეშმარიტი სისხლი. მაგრამ ნივთიერება სწორედ ეს არის ადამიანისა და ღმერთის მიერ შექმნილი თანასინერგიული საქმის ნაყოფი. და უფრო ამაღლებული და დიდი, ვიდრე არის წყალი, ხო? და ესე იგი ღვთისმშობლის სიტყვები, რომ შენ გააკეთე ის, რასაც მაცხოვარი გეუბნება და წყალი ღვინოთ იქმნება. ანუ შენ, რომელიც ჩვეულებრივ ბუნებითად ხარ ადამიანი, ჩვეულებრივ წარმართი ბუნებითად ადამიანი, მაინც წარმართული აზროვნების არის, გახდები ღვინოსავით განღრთაებული ბუნების, რომელიცაც მიუახლოვდები შენ ღმერთს და ესე იგი ღმერთის ხატებას აღიდგენ, ანუ გამდიდრდები, როგორც ღვინო არის გამდიდრებული რამ, ვიდრე წყალი. ეს ღვთისმშობლის ეს სიტყვები არის ძალიან დამამახსოვრებელი და ყოველთვის უნდა ვითვალისწინებდეთ, როცა ღვთისმშობელს გავიხსენებთ მისი ეს სიტყვები, რომ გააკეთე, რასაც გეტყვის მაცხოვარი. და შემდეგ უკვე მოგვიანებით ჩვენ ვხედავთ ღვთისმშობელს ყველგან, სადაც მაცხოვარი
უმძიმეს გზას გადის და ამით ღვთისმშობელი არ განსხვავდება სხვა ქალისგან, დედისგან, რომელიც ალბათ ისევე მოიმოქმედებდა, როგორც ღვთისმშობელი მოიმოქმედებს, როცა თქვა შვილს აწამებენ, რასაკვირველია, დედა არ დატოვებს და გვერდში ედგება და როცა შვილი მოუკვდება, რასაკვირველია, იგლოვს და დაიტირებს მას და როცა გაბრიელმა უთხრა, იქ უთხრა კიდევაც მაშინ ხარების დროს, რომ შენ გულს ხმალი გულში გაივლის ხმალი, ხმალით იქნება განგმერილი შენი გული და მართლაც ეს შვილის სიკვდილი უმძიმესი რამ არის ყველა ადამიანისთვის და ამით მე ვფიქრობ, რომ არ არის გამორჩეული თქვათ ღვთისმშობელი, სხვა ადამიანი უბრალოდ ეს არის თანაგრძნობა, თანადგომა, ესე მონაწილეობა მისი ღვთისმშობელი მონაწილეობს კაცობრიობის ყველაზე უმძიმე წუთებშიც კი ჩვენთან და ის არ არის შორს ადამიანური სიმძიმეებისგან, რაც ჩვენ ცხოვრებაში ისედაც მრავლად არის. საერთოდ ჩვენი აღმსარებლობა ამით არის კიდევ მნიშვნელოვანი, რომ ის არ არის შორს ადამიანური ტრაგედიებისგან. თვითონ აქვს გადატანილი ეს ტრაგედიები და ამიტომაც მისი სიახლოვე ამითაც კიდევ დასტურდება და სანუგეშოა ჩვენ თითოეული ჩვენთაგანისთვის, რომ ეს სიმძიმე მასაც აქვს ნატვირთი. ასე რომ ღვთისმშობელი არის მაგალითი ყველა ქრისტიანისა და მიძინება სწორედ ისეთი დღესასწაულია, რომლითაც ადამიანის მიზანი, ქრისტიანის მიზანი სრულდება აი სწორედ ღვთისმშობლის ამ სახეში მიძინებისა, რომ კაცობრიობა ღვთისმშობელთან ერთად განდიდდება ქრისტეში და ღმერთში და ადამიანი პირველი ადამიანი, რომელიც ესე განიღმრთო და მარადიულ სამყოფელში იდიდება არის სწორედ ყოვლადწმინდა ქალწული და ამიტომაც აი ქრისტეს მტრეთით აღდგომა ეს არის ღმერთის კაცური ადამიანური ბუნების ღმერთთან აყვანა, ხოლო ღვთისმშობლის უკვე ადამიანი სრულად ადამიანი უკვე განხრთოებული ბუნების მქონე. ამიტომაც ამ დღესასწაულს ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებს ეკლესია და ყოველთვის ღვთისმშობლის მიძინება არის აი ცენტრი კაცობრიობის ესე იგი გზისა. საბოლოოდ აი მიზანი არის ის გზის გავლა, რაც ღვთისმშობელმა გაიარა. დღეს ჩვენ ისეთ ეპოქაში ვცხოვრობთ, რომ ძალიან ესე იგი სინკრეტული აზროვნებაა, ამავე დროს არის გულგრილება რელიგიური, ინფანტილიზმი და ცხოვრება, რომელმაც ჩაფლო ადამიანში ყველაზე სანუკვარი გრძნობა, რასაც სიწმინდისკენ ტოლვა ქვია. დღეს ესეთი ეპოქაა და საერთოდ სწორია, როცა ადამიანი ეპოქას არ ებრძვის. ერთადერთი მტერი ადამიანს ყავს საკუთარი თავი და ნებისმიერ ეპოქაში განდიდდება ადამიანი და ნებისმიერ ეპოქაში წარწყმდება. ნათქვამია, რომ ადამი 64-ში დაიღუპა, ხოლო ლოთი სოდომში გამართლდა, ხო? ანუ ის ადგილები და პერიოდები არსებითი მნიშვნელობით არ იცვლება და ერთ ადამიანს კონკრეტულ შემთხვევაში დიდი მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ საზოგადო ტენდენცია მაინც მოქმედებს მასაზე, ხალხზე და მის სიმრავლეზე. არა პიროვნებაზე, თითოეულ ინდივიდზე, არამედ სიმრავლეზე, მასშტაბურობაზე და აი ეს საყოველთაო განდგომილება ღვთისგან ჩანს ერთ გამოკვლევაში, რომელსაც ამას წინათ წავაწყდი, სადაც ნათქვამი იყო ესე იგი გამოკითხვაზე BBC-მ ჩაატარა ეს კვლევა ყველაზე მნიშვნელოვანი ქალები, რომლებმაც
ესე იგი შეიტანეს კაცობრიობის განვითარების ისტორიაში თავისი წვლილი და თავისი გრაფიკი იყო ადგილებისა მოცემული, სადაც ღვთისმშობელმა დაიკავა მე-12 ადგილი და ეს აჩვენებს ხალხის აი ამ გულგრილ დამოკიდებულებაზე, გაუგებრობაზე. საერთოდ ღვთისმშობელის მონაწილეობა იქ სრულიად სისულელეა, მაგრამ ამონაწილეეს ახლა იმათთვის ჩვეულებრივი ქალია, რომელმაც რაღაცა მოიტანა რეალურად, მაგრამ თავარი რა არის აქ ამაში, რომ თავარი ის არის, რომ განწყობა არის საყოველთაო სოფლიოში ისეთი განწყობაა, რომ საერთოდ არ ესმით არსი საკითხისა. თუ როგორ შეიძლება ღვთისმშობელი შეადარა, პირველი ადგილი სხვათა შორის აიღო მარია კიურიმ, იმიტომ რომ ნობელის პრემია ჰქონდა აღებული. აი დამოკიდებულება ხალხის, წარმოიდგინეთ, ნობელის პრემიის ლაურეატის შედარება ესე დიდ წმინდანზე, რომლისგანაც მთელი კაცობრიობა იცვლება და მთელი სამყარო შეიცვალა და რაც კი მოხდა, ყველაფერი მასზე იყო დამოკიდებული, მის ამ სიტყვაზე, მის ქმედებაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამას თუ ვეღარ იგებს კაცობრიობა, თან ეს არის ის ცივილური კაცობრიობა, ხა აფრიკაში და რაღაც მასაის ტომებში კი არ ეკითხებოდნენ ამ გამოკითხვას. აი ქრისტიანულ წინა იმ ქრისტიანულ სამყაროში, რომელშიც ქრისტიანობა შემდეგ დაიბადა და შემდეგ განვითარდა და საბოლოოდ დღემდე მოვიდა, ხო? და აი ეს სამყარო თავის გადანაცვლებებს აკეთებს და თავის შეხედულებებს და ესეთი დამოკიდებულება ეს ძალიან მაჩვენებელი იყო ჩემთვის ნამდვილად საზოგადო დამოკიდებულებისა უმნიშვნელოვანესი ადგილისა კაცობრიობის განვითარების ისტორიის უმნიშვნელოვანესი მაცხოვრის შობაზე უფრო დიდი არაფერი არ არსებობს ამ ქვეყნად, ხო, აი არაფერი. ისედაც სუფთა ადამიანი კულტურალურადაც კი არ არსებობს. ღმერთად რო არ მიიღო მაცხოვარი, ისედაც არ არსებობს არაფერი, იმიტომ რომ მოხდა სრულიად რადიკალურად შეცვლა მთელი სამყაროსი ცივილიზაციის და სულ სხვა რამე წამოვიდა, რაც აქამდე კაცობრიობას არ ენახა. ასე რომ ჩვენ ასეთ ეპოქაში გვიწევს ცხოვრება და ჩვენი ვალია რომ როგორც ყველა ქრისტიანი ვიყოთ მოწმე ჭეშმარიტებისა და მოწმე ვიქნებით ჭეშმარიტებისა ჩვენი ცხოვრებით, სწორი ცხოვრებით და არა მარტო ეკლესიაში სიარული. სწორი ცხოვრებით იქ სადაც ვართ, თქვენით ისწავლიან, ამბობს მაცხოვარი, თქვენით ისწავლიან წარმართები. ან მე მცემენ თაყვანს, ან მე შემაგინებენ და თქვენ იქნებით ის, ვის გამოც ვისშიც ეს მოხდება. ესე ამბობს მაცხოვარი. ასე რომ ეს ვახსოვდეს, რომ მარტო სასულიერო პირების საქმე არ არის, ეს არის თითოეული ქრისტიანის საქმე. პავლე მოციქული ამბობს, რომ თქვენ ყველანი ქრისტეში მღვდლები ხართ. და აი თქვენს თითოეული თქვენთაგანი მონაწილეობთ ამ სამღვდელო საღმრთო საქმეში. მერთმა დაგლოცოთ, ბედნიერები გამყოფოთ, გილოცავთ ბედნიერებას ისურვებთ.